თქვენ უნდა მოგეხსნათ თვითონ საერთო საარჩევნო კომისიას, თქვენ თავმჯდომარეო ხართ და თქვენ უნდა თქვენ პრეროგატივაში უნდა ყოფილიყო პირველ რიგში იმის აღმოფხვრა, რომ ასეთ რაღაცა მოხდება, თქვენ უნდა გაგეხილათ ესაკით, მაგრამ თქვენ არ ჩათვალეთ საჭიროდ იქიდან გამომდინარე, რომ დამოკიდებული ხართ ქართული ოსნობის წარმომადგენლების მიერ და აკეთებთ მათ დავალებას პირნათლად და შეასრულოთ ეს ფაქტი ეს არის. ეს კაპიტალი ბრალდებაა? ბრალდებაა, რაც არის იმას ვამბობ. საოლქო საარჩევნო კომისიას, არა, საოლქო არის ერთმანეთი, რამდენად შეიძლება ადამიანს მიაღერო შეურაცხყოფა. საოლქო საარჩევნო კომისიას, საოლქო საარჩევნო კომისიას მოგვაყენეს შეურაცხყოფა. არამატოთ ყველას ერთად. ელემენტარული ყველა ადამიანი მათ მიგვიყავთ, ბევრი მიგვიყავთ, მანდა ადამიანებმა შემოყარეთ ბიულეტინები და ამაში არ დაინტერესდა საოლქო საარჩევნო კომისია. ამ არა რეაგირებას მომწონს. თავმჯდომარეს არ იმობებოდა კონკრეტულ უბანზე იყოლება მოსილი პირი მოადგილე საოლქო კომისიის სუბიექტ ადგილზე იყო. შეესრულა ფაქტს და უკვე იქ ამაზე რეაგირება. ხო, მე მანდას არ მომეწონა რეაგირება, რა არ გააკეთე. მაშინ მოუსმინოთ ეხლა გავდოთ მარიკა. არასდროს რეაგირება არ გააკეთე. ეპიზოდი შეიძლება ჩვენ ამ ცოტა საუბრობ იმაზე კონკრეტულ. და მიგუმედაა, რამდენი ბიულეტინი აღმოაჩინე? 15 წელი ეს. 15. რამდენი გაქვს ნაკლი იმას ოქროში? 14, ხო? ზიკო, ეპიზოდით მიშა, ეპიზოდით რაზე ვისაუბროთ ამ ეს ერთი გაკლია, კიდო ერთი. ერთი წუთი. გვაქვს რა? ნაკლი იმაზე უბანს. კონკრეტულად ხარდა საჩივართა დაკავშირებით საუბრობთ, რომელიც სასამართლოში იყო წარდგენილი, მოსამართლე განიხილა. თქვენ ჩემამდე იმყოფებოდით 500 უბანზე, მოხდა აღმოფხვრა, როგორც ამბობთ. მე არა, ეს თავიდან აღმოფხვრა იყო სხვა სიტუაციაზე, იყო კამათი, იყო არალოგა, იყო ხარმაი, იყო ხარმაი დაჟანის იყო და ეს სიტუაცია. მიშა, ჩვენ საუბრობთ კონკრეტულ თემაზე დაკავშირებით საუბრობთ. ხო და კონკრეტულ თემას საუბრობთ, არ დაგაინტერესებს რომ გამოგეციათ. მე ამას ძიება ჩაატარებს და კონკრეტულად ვინმეებს ხოს დავადეთ ამაზე იყო სასამართლო პროცესი, სასამართლო გაცდა იმ პროცესს რაზეც იყო დავადა სხვა კუთხითაც წავიდა, მაგრამ თვითონ მიიღო გადაწყვეტილება მოსამართლეზე ზემდგომი მიარავა, მიიღო გადაწყვეტილება რომ ვერ დააკმაყოფილებს და გაკეთებს საქმეს და რაზე დავა ჩვენ დავა რაც მოთხოვა მოსამართლე ნაწილობრივ დააკმაყოფილა და მივიდივართ იქამდე რომ გაკარგულება უნდა გამოვიტანოთ ამასთან დაკავშირებით. ცდელობას ჰქონდა, ეხა იმაზე ცდელობას რა ჰქონდა, როგორც იქ აღინიშნა, ჰქონდა ცდელობას ადგილი, არავინ არ უაყობს ამას, როგორც ეს რაც ნახა მარიკა, ეს რაც ნახა გასაკაცი საჩვენის განხილვა, როგორც არაინტერესებდათ, არც სურვილი ჰქონდა საოლქო საარჩევნო კომისიას უკან ეხლა ესაკითხე და
მთავარი ეს არის რომ მცდელობა იყო 13-მდე უბანში გაყალბება უბნის და უინტერესო დატოვა საოლქო საარჩევნო კომისიამ ეს გაყალბების ფაქტი. იმიტომ რომ ეს იმას ნიშნავს რომ ადამიანები არიან დამოკიდებული ხელისუფლების მიმართ და აკეთებენ ხელისუფლების დავალებას. დღეს იყოს ხდომა, ხდომაზე ჩვენ გავეცანით ამ განცხადებას არჩევარს ხელახლა. ხარებმა გამოთქვეს თავიანთი აზრი ამასთან დაკავშირებით. რაც შეეხება მინდა შინაარსობრივად გითხრათ, რომ სადაც არის მედიტებული დარღვევის არსი, იქ არის ესეთი შინაარსის მოთხოვნა. მოთხოვნა უბრალოდ არ არის, უბრალოდ შინაარსია ესეთი, რომ მაცნობებს კონკრეტული წარმომადგენელი, რომ კონკრეტულ უბანზე მოხდა დარღვევა და ადგილზე მოხდა აი ამ დარღვევის აღკვეთა. მოთხოვნაში საერთოდ არაფერი არ აქვს მითითებული კონკრეტულ წარმომადგენელს, ამიტომ ამ და სხვა გარემოებების გათვალისწინებით საოლქო კომისიამ იმსჯელა და არ დააკმაყოფილა კონკრეტული განცხადება საჩივრად.